Շուտարեկտ քուչաշիվ չեմ օգտում վերջի Studentlerimiz zazakabuniye sporadan çağrı organizasyonu sahamsız olabilir. Tanisi dersiz, gançhalı ve tavat studentlerimiz vakitiz de jurnalistler bir şekilde çok stres. Prime Time'ın press kutuşu yapasınız. Organizasyonu prezentasyonu zazakabuniye çestre boda. Kabuniye stoyutuk tanisiz majoritavi deputatı biz kandidatı ya. Zazakabuniye aris ertadevti politikosi ramamaz tabisa çönü programaşı akcenti gak eta. Akhagazda biz dasak mı biz zaliyam nüşnolovan gzaze esaris kotire bir sistema. Romeli tavad de bulebs erdi. Zoda sajaro kompaniyem ახალგაზრდების დასაქმებისათვის ადგილების გამოყოფას და ჩვენთვის ახალგაზრდებისათვის თითოეულ ჩვენგანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Საკითხები, რომელსაც მე ვთავაზობ საზოგადოებას, ეს იყო 4 პუნქტად, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს ეხება პირველ რიგში ტარიფების საკითხს, ტარიფების სამართლიანად დაანგარიშების საკითხს, ის რომ ქსანისელებმა გადაიხადნენ უფრო იაფი ტარიფები. Მეორე და უმნიშვნელოვანესი საკითხი გახლავთ ის რომ ჯანდაცვა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის. Მესამე და უმნიშვნელოვანესი საკითხი რომელიც პირდაპირ სიმბოლური არის ამ ხნის განმავლობაში სამწუხაროდ ამ გადაუჭერი პრობლემების გამო ქსანისელებს ეს არის ავარიული სახლები, სანიაგრო ქსელების პრობლემა და ზოგადად ამორტიზებული სახლები. Ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ქსანისისა ცხოვრობს მესამე კატეგორიის ამორტიზირებული სახლების პირობებში, ანუ სიცოცხლისათვის საშიშ სახლებში. Და მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ახალგაზრდებმა ისაუბრეს.